توك عربسي صرنت رات في تو دات في صار ما تجينا لدقب كلنا برود انا بلان انت بدا باش اقول خالص كاريس قال لي غير شنو خالص بدا قلت كي شيرت ديت تاع كنت خاص صوت حلقه وتاخش انا شو صوري قاويت تاويدان بولومد تميز غريدان فخبامد داتقبولي سبيشالوري اپاراتيت مديناريوبدا ادم شموتسم شانتات تركي غاتخريك اس مره شانتات صالكي اتفوند فيرادين تيف صالكي دايتوز يكي امبيرات نيتفسات اتزدن راكي راكي دس امبيرات نيتفشي درسس كي غاختوي اس راي قودا سامالي را غاختو ამე ხო არა გავს რკინა რა თქმა უნდა მე რკინის ნაწილი და მეტალი მოხვდებოდა იმასაც კიდახოდი ნუ ეს რკინა რატო არ შეიტავა ეს გაიხსნა და ეს მოიხსენი და ძალიან ძიმი პირობებში შეგვიყვანეს დაკითხვას რამდენი საათი გაგრძელდა თქვენი დაკითხვა სად ნახევარი და პედაგოგი დაიწყეს საუბარი თქვენ გაგვეცანეთ მიმზანდებით შეულებრივად თქვენი სახელი და გვარი და პედაგოგი დაიწყეს საქმიანობა რატო მიხვდა რა საქმიანობ და ჯახური მდგომარეობა და ასე შემდეგ თვითონ არ უთქონდი ხო საქმიანობა ეხებოდა იმას რომ მოვითხოვდით ანუ ხელმოწერებს ვაგროვებდით მოქალაქეობა მიენიჭებით თუ არა ბიძინა იმანიშვილზე და ეკატერინე ხვედრინძისათვის და ჩვენებო დავდედით მოქალაქეებში გეკითხებოდი ქონდა თუ არა მოქალაქეებისაგან ზეწოლა ჩვენებოდით რომ იყო ზოგიერთ ადამიანს არ სწურდა და ჩვენ თავის თავად იმ ადამიანთან არ მივდიოდით და არ თხოვდით გენა თუ რა შეგვიცათ მეთქი და ძირითადად გეკითხებოდნენ რამდენი ხმა ქონდა თანაზღაურებას რამდენს გაძლევდნენ ანუ თვითონაც თქვი თავისუფლად რომ ღირდა ეთიკაზე იყო 50 თეთრი და რაც კი გამომიმშავედა მქონდა ანაზღაურება მე ავიღე ჩემი ანაზღაურება რატომ მოხდი იმ პარტიაში რომელსაც აფინანსებს რომელსაც ახლა ჩამოდის რუსეთის და დაფინანსებით როცა არა ხარ ამ პარტიის წევრი ძირითადად არც კომიტეტის წევრი ხარ არც არაფერი შეხება არ უნდა ქონდა ვინ მიგიყვანა ამ პარტიაში ხარ არ ქონიათ უბრალოდ გითხრეს რომ თქვენი ახსნა გამარტება რასაც კი მეუბნებით მე გიკარნახებ თქვენი ახსნა შეთანხმებით დაწერეთ რასაც რაც თქვით ამ ახსნა გამარტებაში და შემდეგ როცა გამოვდიოდით მითხეს რომ ჩვენი შეხვედრა შეიძლება დღეს არ დამთავრდეს და ამ საკითხს დაკავშირებით კიდევ მოგვიწია შეხვედრა